ეს კაცი ყველანაირ ზღვრებს გადავიდა. რატო არ იბრძვით ამ თამაშის წესებისთვის და თითეული მუხლისთვის რატომ არ ვიყვირეთ და რატო გახდა ეს პრობლემული და ბოლოს რატო აღმოჩნდა ისე რომ ყველა თამაშის წესი შეცვლილი იყო და რეალურად თავის თამაშის წესებით გვეთამაშა და წაგვართვა არჩევანი. მოდი ერთ რამაზე შეტყობ. ნებისმიერი თამაშის წესი რაც უნდა დაიწეროს, ყოველს არსებობს ეს იქნება ელექტრონული, ეს იქნება ქაღალდით ჩაყრა პირობითად ვამბობ. ბიულეტენით ეგრეთ წოდებული, ხო? ნებისმიერი ფორმატის არჩევნები, როგორიც არ უნდა ჩატარდეს ნებისმიერ ქვეყანაში. ნებისმიერ დროს იქნება შესაძლებელი გარკვეული манипуляცია. აქ ეს საკითხი დღეს შემდეგნაირად. ხელისუფლება ან აკეთებს ამას, ან არ აკეთებს. ანუ მის კეთილდებაზე ვართ დამოკიდებულები ეგრე გამოდის. კი, ხელისუფლება ან დემოკრატია. როგორ ფიქრობ, ეხლა შენ რამდენ მილიონებს აკეთებ ყოველდღიურად, მაგათ კეთილინება არასოდეს არ ექნებათ ეგ ხელისუფლება ძალის რო განმოწმება. სხვა რამის თქმა მინდა. ნახე ჩვენ სხვა პრობლემასთან ვართ და მე ბევრჯერ მინახია დისკუსია რომ იცით რა, აი ესე რო ტარდებოდა, ცოტა ადრე გვეთქვა, აი ესე რო ხალხო არა აქვს მნიშვნელობა. ბიზნესში გადაწყვეტილი ქონდა, რასაც მინდა იმას დავწერ და გააკეთ. ანუ ის არ აღიარებს ხალხს და ხალხის ის არ აღიარებს დემოკრატიას. და ის იმაზე, ნახე, არის რაღაცა პატარა манипуляცია, რომელიც შესაძლოა გაგიტაროს თელმა მსოფლიომ. ხა არის და ბევრ ქვეყანაში შესაძლოა ხდება გარკვეული манипуляციები, ოღონდ რაღაცა ჩარჩოვი, ვიღაცა შეიძლება 3%-ს აყალბებს და პირობითად ვამბობ. ნუ ეს კაცი ყველანაირ ზღვრებს გადავიდა, როცა არათუ ქვეყნის შიგნით, ამის საერთაშორისო გამოხმაურება მას რაც იყო პრეცედენტო